ეს ვიდეო იწყება აქედან, რიგიდან. კატა, რიგა. გუშინ თამაში მოვიგეთ, გუშინ ვიდეო არ ჩაგვიწერია, იმიტომ რომ დაგვეზარა, არც გვეგონა რომ მოვიგებდით, მაგრამ მოვიგეთ. და ამ ვიდეოში რამეს ნახავთ. ჩვენ უაზრო ვიდეოებს, ჩვენ უაზრო ვიდეოს ნახავთ და ამ ვიდეოს უყურებთ ის ხალხი, ვინც აქა ვართ. და ჭამის დროს უყურებთ, გავერთობით რა. გამოიწერეთ აუცილებლად. ყველაზე პოზიტიური არხი. ყველაზე კეთილი არხი. ყველაზე კეთილი არხი. ქომაგების სივრცეში. აუცილებლად მოხვდებით ვიდეოში. აგერ ხედავთ კადრში ლაქშერი ცხოვრების მოყვარულ ადამიანს. გაგიმარჯვეთ გენაცვალეთ. ვალე, შენი ის ანგარიში, ზუსტი ანგარიში. აი, 79 78 ვაგებთ, დარჩენილია 13 წამი და 13.400 წამი. შეტევაზე თან ფინელები არიან. ანდრონიკაშვილმა ჩაჭრა, ვითომ ორიანზე მიდის, მაგრამ უცბად პასი გამოუტანა მამუკელაშვილს და სამიანი ბაზერ-ბითერი და მოვიგეთ. ეს იყო ვანგას რუბრიკები. მამუკელაშვილის ბაზერ-ბითერი თუ გიხ. სხვათა შორის გამოიერთ, არ არის პრობლემა ეს სულ ჩვენები, სულ კაები. მაინც არ სად არ დაიდება. მე წრანული ვლოგი არ დაიდება. ყველა ეჭკვიანური ვლოგია, რომელიც არ იდება. სხვათა შორის მამუკელაშვილი სპეციალურად გამოვიდა, რომ მაზმისთვის დაბადების დღე მიელოცა და ის სამქულიანიც ესე რომ ისროლა, მას ეძღვნებოდა და ბურჯანაძესთანაც ჩავაწყეთ, რომ ის ორი სამქულიანი, რომელიც საჭირო იყო, აბსოლუტურად ეძღვნებოდა მაზმის. კი. და იქ გაგნიძემაც გოლი რო გაიტანა. ეგ ხო რა თქმა უნდა ნიკუშას. ეგ რა თქმა უნდა, ეგ კლასელები იყვნენ. ვინც არის ის მართლა ეგრე იყო. როგორ იმგზავრეთ თუ საიდუმლო არ არის? ზუსტად ადრე ხუთ წუთში ჩამეძინა. მე ჭამის დროს გაფრთხილებული მყავდა ხალხი რომ გამაღვიძეთ ხო, გამაღვიძეს ძალიან ცუდი საჭმელები იყო. რას ვიზამთ რა, ესეთი ცხოვრება და ესე არის განსხვავებული და როგორც კი შევჭამე. რა ბადღირიძე. შევჭამე დავხუჭე თვალები და გავაგრძელე რბზილი და მერე დაფრენისას ყურები მეტყინა და გავიგრძელე. სიზმარი არ დამსიზმებია. არა, არც მე. შეიძლება დამესიზმა. არ ვიცი. რატო? ეხა აბა ფიქსირებ შენ ჩემო ნახევარი ღორი ხალადეცი ვჭამე. ბიჭო არა, დილის სამზე ხალადეცი. კაფმაზი. არაქიანი პური. არაქიანი პური, შემწვარი კარტოფილი. და ანუ მაგარი კონტრასტია რა. აქეთ სალათი. რაღაცა ხლოპიები. საღოჯები არ ვიცი აა რომელს გამოარჩევ? მაგ ჯემის გაბრდავ და ხალადეცის გამო ჯღრი არ ჩამოსვლა რა. კი. ჯემი უფრო მაგარი იყო თუ ხალადეცი? არა, ხალადეცი ძალიან კაი იყო, მაგრამ ჯემია იმენა საღოლჩები რა. რაღაცა პიკენტიას ქაბაბის თემაა რიგას ჯემი რა. რეცეპტი უნდა გამოტყუო. ის ქალი იქიდან იძახის რამდენს ჭამს ეს შობელი ძაღლი, აბა სახლში იყოს თუ შეჭამდა ამდენს. მეორე ჯემის მჭამელი ადამიანი. მე ნაჭამი ადამიანი. პოტენციური მესამე ჯემის მჭამელი. იქით სუფრაზე ხლოპიებია. წავალ, მოდი მეც ავიღებ ჯემს. კი. აი იქ ჯემის ნასახლარი, ნაჯემლარი. აი აი ესე ლეგენდარული ჯემი, ალუბლის ჯემი. ლეგენდარული ალუბლის ჯემი. კი. ესე იგი, გუშინ ჩამოვედით. მოვიგეთ თამაში, გუშინ არაფერი არ გადაგვიღია, იმიტომ რომ არ ვაპირებდით. მაგრამ ისე მოხდა რომ მოვიგეთ, ვრჩებით ჯერჯერობით. საღამოს გვაქვს რეისი. 4 საათში. ხო, თუ არ ვცდები 4 საათში უნდა ვიყოთ უკვე აეროპორტში. ასე რომ რიგის დათვალიერებას 4 საათში მოვასწრებთ. შინაურული ვლოგი. და ეს თამაში ჩვენ მოვიგეთ. ეს არ გეგონოთ რამე ფლექსავ, უბრალოდ ვერ მოვიზრე. აქ დანა არ არის. და იმის კითხვაც კი მეშინია, ვინმეს ხო არ აქვს და. არ ინერვიულოთ, რომ ჩამოვალ, მერე მოვიხსნი. გავატარო მანქანა. სუვენირების იმაში შევდივართ ეხლა მაღაზიაში. სერიოზ. ბიჭო, რა გინდა შევიდეთ სუვენირებში. მოგესალმებით ლიტვის დაუნთაუნიდან და ჩვენ ვაპირებთ ავიდეთ აი აქ. აზერზე არა ვარ, რა ქვია. მაგრამ ქართველი ის საზოგადოება დავლაშქრავთ აქაურობას. აი ეკლესია პროსტა საათი აქვს არასწორი. არა უშავს, რაღაცა იქნება. აქ მიდის სურათების გადაღება, აი ახეთ კრეიზის რა სათვალეებია. ციკოლი არის ეჩემა ალა უბრალო კი არ არის. იასნია. ულე და აქ ადამიანი რომელიც აპარიკას მღერის აქ აუს. არაო, ვერ დაგიკრაო და რატომ მოუტყან ტვინი? I haven't been yet in Georgia. When I will visit your country, then I will learn. მუსიკოსების ძეგლი. მიდი ქართლობა, ქართლობა. გაჩნია რას ვიგებ. რო ავწყვეტ თორე. რას უნდა მიტყდე? ზარს რო დაუკრავ რა ხდება? რა გინდა ხელით ახტი ბიჭო? აბწიე. ერთი. ოპა, ოპა. აუ მომკლა. მიდი, მიდი. აუ სამხარაძე გვინდა აქ, ჩემი კაი. გასაღებს უნდა შემოწკო იმ ფულს გიგდებ ზევიდან. მართლა. მიდი, მიდი. ამ ვიდეოს სპონსორი არ არის ბორჯომი. არა, დამიგავე. მომოვა. დააგვიანა. ეგ წესების დარღვევა. აჰა. სად არის ფული? ჩამოყარე. სად არის? Where is the money? კაი, კაი. აბა ეხლა მიწა. Game over. გავხურე დედამ. ძმამ გააფუჭა. ეს ბორჯომი გამოვაჩინოთ, რომ ჩემი სპონსორია ბორჯომი, 5 ევრო გამომატანა. რომელი ჯერ კიდე დასახარჯია. წეღან ახლოს იყო დახარჯვასთან, მაგრამ ჯუჯამ დამასპონსორა. გაუშ ძმო, არაფერი ჩამოიხიე, აა ბრემენელი მუსიკოსები. ტახი, ძაღლი, კატა, ქათამი. ჩვენ ეხლა ვეძებთ კატების ქუჩას. რა გინდა? მე რა, ხო კატების ქუჩაზე მივდივართ. შენ YouTube-ისთვის შენ შენობა. YouTube-ისთვის. ხო, ბრა. იასნი აქ სად იყავი, დავა მიდი. იასნია რაღაცას და ჩაუჯდებ ეხე, მიდი, მიდი ჯუპია, მიდი. მოვიხოდოთ, ეს ვიდეო უეჭველი უნდა და უეჭველი გავარდება. წინა ვიდეო, თურქეთის ვიდეო ჯერ არ მაქვს დადებული, შეიძლება არც დავდ, მაგრამ იქ პროსტა გინებებია სასწაული. ჩვენ თამაშის ვიდეო არ გადაგვიღია, რა ხდებოდა თამაშზე, მაგრამ მე მაგრამ ჩვენ მოვიგეთ თამაში. ნახე კაზიოლი. აა ოკეი, აი როგორც მითხრეს ჩემმა პროდიუსერმა, ლენდსკეიპში გაქვს გადაღებული. ეგ არა უშავს. ტურისტი გაქვს სუსტად არ. არაფერს ხო ჯობია ჩვენი მოგება რო აა მოკლე აღწერა ჩვენ თამაშზე, ჩამოვედით, მოვიგეთ, გავიმარჯვეთ. კი, კი. ჩვენი დრამის გოგონა, რომელმაც მოიგო და სულ სახეზე ურტყა დრამის ჯოხები ფრანგებს. ქართველი დრამერა. დრამის. მე ტრამპის ჯოხები გავიგე. Yes. გარეთ რაღაცა კატის სანახავ, კატის სახლის და აი კატის სახლი. აი ეს არის კატის სახლი. ესე მორბის ხოლმე მერე აქ. ლეგენდის თანახმად ეგ კატა მან დაიღუპა. პირველი კატა რომელიც ფეხებზე ვერ დახტა როცა ჩამოვარდა და საერთოდ. ანუ ბოლო მეცხრე სიცოცხლე აქ დახარჯა. მეცხრე. ანუ ბოლოდან სანამ ჩამოხტა 9 ქონდა, მაგრამ დახტობის მომენტში აი აქ განულდა. მაგის მერე კვდებიან კატები. აი პირველია ის კატა რომელიც ფეხზე ვერ დადგა რო ჩამოხტა. ვინმეს ომის მუზეუმის ნახვა ხო არ გინდათ? კი, ომის მუზეუმი უეჭველი, თუ აქვეა. ლატვიური ომის მუზეუმი. კი, თუ აქვეა. ვასროლი ეგ. ესე, წავედით. წავედით ვიოლო. აბუა შენი რომ მოკლეს. ვაფლექსავოთ ნიკუშა თუ შეიძლება. ნიშანი ჩვენ სასტუმროსთანაც შევხვდათ, არ ვიცით რას ნიშნავს. აქ ფეხბურთის თამაში ღამის საათებში არ შეიძლება, ჩვენ ესე დავასვენეთ. ამბობენ რომ ჭამის კონტენტი ისვრის, ასე რომ ამ ვიდეოში ჩვენ ასევე შევჭამთ მაკდონალდსის უცნაურ რაღაცეებს. კისრი. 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 რა არ ვიცი, ლაპიური არ ვიცი. აი ეს ლენსით გადათარგმნე. აი ეს რაღაცა, ამ რაღაცას ვჭამთ, აი ესე ასე გამოიყურება და ეს ფრი არის ძალიან მაგარი. ვრენდისის ხვეულ ფრიებს გემოზეა. გაგემოვნებას შემის გადავიღებ მე. არა, ეგ ძალიან ისა რა ქვია, ძალიან ბრუტალური იქნება. ან და კიდე მოიცა. მიდი. თან აქ ხო ქათის გარეშე მაქვს და ესე. მონერელია. რაღაცნაირი გემო აქვს ამ ხორცს, ვისი ვერ ხვდები. რაღაც უცხო მგონს რა ქვია. ანგუსის ხორცის არის, ანგუსის. ანუ ვერ ვიგებ, გემო რისი აქვს ვერ ვხვდები, მაგრამ ჭემიელია რა. ის ვიდეო რომელიც აქ უნდა დასრულებულიყო, აქ სრულდება. ასეთ ფონზე. ნახოთ, თუ ამის მერე კიდე სხვანაირ ფონზე არ დასრულდა. დავლიოთ მე. დავლიოთ მერე ბრატ. დამშეული ქართველები. ნაცვალეთ ქართული. ჩვენი ხო სჯობს, ჩვენი ის მაკდონალდსი. არა ბრა, ჩვენთან პური ჩვენთან მზადდება და ის ლოჭინის თხევიდან, რა ქვია, კეჩუპი. ვიღაცეები ამბობდნენ, რომ ცივაცივაა პრიბალტიკის ქვეყნებში. მაგრამ არ ცივა, ცხელა დავიღალე, სახე მეწვის. აა კიდევ კაი ქუდი მაფარია. არქიტექტურულად ძალიან ლამაზია. ეხლა ვერ გაჩვენებთ, თორე ძველ ქალაქში ვართ. ამათი ენა ძალიან გავს რუსულს. იმიტომ რომ აი ეს არის სტარ-გოროდი, ანუ ძველი ქალაქი. რუსული ენის ისიც მიხვდებით, რომ ეს არის სტარი გოროდი. ძალიან მარტივია. მოკლედ, აქ რუსული თუ იცი, უფრო კარგად გიკირდება, ვიდრე ინგლისური. ინგლისური ბევრმა არ იცის. და უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს. საზღვარზე კიდე საზღვარზე ძალიან მარტივად შემოვედით. ნუ კაი ქვეყანაა რა. კი შეიძლება ბევრჯერ ვთქვა ეს, მაგრამ ნუ გიკვირთ, იმიტომ რომ ეს ფაქტია. მოკლედ დავიძარით სტადიონისკენ. მიყვარს ჩემი თავი ახალ კადრებში, თქვენც გიყვართ, ვიცი, ულამაზესი თვალები მაქვს. საინტერესო ქვეყანაა, გავიარეთ აქაური ოქსფორდი. ვიდეოში ნახავდით, თუ ვერ ნახავთ, არც მაგას არა უშავს. ოქსფორდი, კემბრიჯი ერთდროულად იყო და კარგი ბუნებაა, გამწვანება ქალაქის ცენტრში. აი ეხლა ვუახლოვდებით აქაური ივანე ჯავახიშვილის, არა, ეს არის გპი, იმიტომ რომ კიბეები აქვს, როგორც პირველ სართულს, პირველ კორპუსს. იმასაც აქვს, ჯავახიშვილსაც აქვს. ხო, მაგრამ იმას გვერდიდან აქვს და ამას გავს. მაგრამ ამათ ბიუსტი აქვთ, ოღონდ ვისი ბიუსტია არ ვიცი. პალიტრა უჭირავს ხელში, ესე იგი მხატვარია. და ეს არის ვიღაცის რაღაც მუზეუმი. განახებთ. ეს არის ვიღაც მხატვრის რაღაც მუზეუმი. აქ მუზეუმია აშკარად. ნაციონალური მაქს კლასის მუზეუმი. აი ზევით აქ ათენაა გამოსახული, ბერძნული ღმერთები. გოგა, ნო, გოგა. He is not. ეს არის უცხო ადამიანი, რომელმაც საქართველოზე ბევრ ქართველზე მეტი იცის. One sportsman forward. ინტერვიუს. კაცი მაგარი განათლებულია. Player. რამდენი რამ ცოდნია ქართული? Because he played in Serbia when he was younger, and he was very potential. That's the reason now he is very good player. და ეს არის რიგის კედელი, ოღონდ არ ვიცით რას ნიშნავს, ალბათ რაღაცა სიმბოლოებია და მე მგონი ის რაღაც რეგიონი რო დაყოფილია. რავი, ლატვია, არა, ქალაქებია, იმიტომ რომ ჯერ ლატვიის მერე რიგა წერია, მერე იელგავია და მერე რაღაცეები. ძერს კია. აქ სადმე ხაშურიც იქნებოდა, აი იმ ბოლოში იქნებოდა ხაშური ალბათ. კი, აი ეგ შუაში იმსახურებს ყოფნას, ვაფშე თავშიც აქვს სადღაც, მაგრამ ესეთი ზებრა რო დავხაზოთ გლდანის მეტროსთან. აი, ოღონდ მთლიანად თავიდან ბოლომდე, აი ზებრა იწყება ნიკორფსი და მიდის დარუბანდამდე. ხები ხო ვინ მოიწევს თამაში? ეს არის რიგული ხაშურული ილუსტრაცია, აი გენიალური ჰამაკები, აი აქ დასაჯდომები. კარგი იქნება ესეთი ინსტალაცია ხაშურშიც თუ იქნება. მაინც არაფერი არ არის ჩვენთან ხაშურში და ეს რო დავდგათ თუ შეიძლება. ხინკალი ხორცით ღირს 4 და 20. ამაში იდება 400 გრამი ერთი 10 10 არა, ერთი ხუთი ცალი ხო იდება? ხუთი ცალი, ექვსი ცალი იდება სავარაუდოდ. ისტორიაში ყველაზე დიდი ქართველის ბიუსტთან შოთა რუსთაველის ბიუსტი რიგაში. სადაც მეგობრობის ნიშნად. ვინც მოყვარესა არ იზებს, იგი თავისა მტერია. შოთა რუსთაველი მე-18 საუკუნის პოეტი, ქალაქ თბილისის საჩუქარი რიგის მეგობრობის ნიშნად. ანუ ჩვენ თბილისი და რიგა მეგობარი ისინი ვართ ქალაქები. შევატყვეთ, მაგრამ ბორჯომიც აქვთ. კი, ბორჯომიც აქვთ. დამადასტურებელი საერთოდ ამონაც. ვიდეოში ვერ იმასვენებ და ძალიან კარგი შენობაა ეს. ხომ მაფიქსირებს ეს კამერა? ისტორიას ზოგადად შემორჩება ორი ჯუანშერი. ერთი ისტორიკოსი და მეორე მე. ბურჯულად იმიტომ რომ მინისტრი რო იყო დღეს დაიჭირეს. იმიტომ რომ მესამე ჯუანშერი ვინც იყო დაიჭირეს და დავრჩით ორნი. მოვკიდავთ ბუჭუკო მეთქი თორე. ჩემი ყოფილი მინისტრი არა. ამ ვიდეოში უნდა ყოფილიყო უცხოელები. გავიხარე. მაგრამ უცხოელები არ შემეცადნენ. უკეთესები ვართ და ამიტომ ზოგიერთი. ერთი გამექცა, მეორემ არაფერი არ იცოდა საქართველოს შესახებ. აუ, არ საინტერესო იქნებოდა კიდევ კითხოთ ვიღაცებს. მოდი გავალოთ ამ უცხოელებს. ქართველი. მოდი, აბა მე გამოვიკითხო. არა, ანუ აზრი არა. Mr. Goncharenko, are you online? So, მორჩა ჩვენი ჩაწერილი ვიდეოების ნაწილი. ეს მოგვწერა. ჩავახედეთ. ერთი წამით აი ჩვენმა ბიძაშვილმა მოგწერა, რომ ვიდეოში მოგვახვედრეთო და არა, ეგ არა, ნავერლავზე მოგვწერა. ჩემ ვიდეოში მოვახვედრო, სამკაციან ვიდეოში მოვახვედრო. აუცილებლად და აქ დაიწერე მე. აუცილებლად მოვახვედრებ. გაუწევს? კი, აი ეგ მაქვს ესე არა, ჩვენ თვეში თუ 1000 ლარს დაურიცხავს, ტატუს გაიკეთებს აქ, აი ნაბეღლავს დაიწერს აქ. აი, არა, მოიცა, აი ეგ მაქვს ადგილი, ნახე, ნაბეღლავი არის ცოტა დიდად რა, აი ეგ შეიძლება აქ რო იყოს ნაბე და ღლავი. ხო. ნაბე აქვს, ღლავი აქვს. აა, იცი. რო გავქანტოთ ხო, აი სპონსორობის კი, მეც მაგაზე დავფიქრდი. ნაბე ხო ეს არის? ნაბე. სადმე ჩავსვავთ ნაბეღლავს. ხო. აქ რო დაწერო ნაბე. რო ნაბე ღლავი. აი ესე. აი ლიდლიდან ის ჟურნალი რატო წამოიღეთ? სერიოზული. Populārākajām spēļu un straumēšanas platformām. Tieši pie kases vai veicot iepriekšējo pasūtījumu Tiksi Pay vietnē. Atklāj ვისვენებთ ეხლა აგერ საზოგადოება. ცოტა დაღლილები ვართ. აქ მასკოტი. რაღაც უცნაური ცხოველი. დაგიბრუნდებით აეროპორტიდან. დღე რა საჭმელს მივირთვევ თუ შეიძლება რომ მითხრა. მოიტანოს მოიცა. არ ვიცი. მე ვარ მართალი. გენაცვალე, ეს არის ყველაფერი. არა ეს გეწეოდეს წმინდა გიორგი ჩემო ჯუანშერი. ასე. წუთი დაიწყო რა. მასმი რა საჭმელს ჭამ ორი დღის განმავლობაში? გუშინ რა საჭმელი ჭამე და სად? ჩაშუშური და კოტლეტი. სად ჭამე? სად ჭამე? არ მიჭამე ეგეთი რამ. არა, არ მიჭამე, ხორცსეული ვჭამე მაგრამ. ხორცი ვჭამე მაგრამ. დღესაც იგივე გვაქვს მენიუ რა. რაც მორჩა გუშინ, იგივეს გვაჭმევ. სასტუმროს ჩალაღაშს როგორ გამოაჩენდი? დღეს მოვდივარ? და ესე ისევ მოვდივარ ბიჭო. როგორც სიაგე რო დავიგე შემდეგ მოკლედ, რომ მიფრინავდით ისეთი ფანჯარასთან, რომელიც იყო დაკეპილი და არ იყო ფანჯარა და გამომდინარე იქიდან რომ ცხოვრებაში კარმა ბრუნდება, ეხლა ვდივარ ცარიელ ადგილას და აი იმ ადგილას გავწვევი აი ესე. ბატონ ნიკოლოზ მაზმისშვილს უყვარს ლაქშერი ცხოვრება და ესე იგი, ჭამე 15 წელი აღვნიშნეთ ჩვენი დაარსების. ქავთარა ბუკიას არ რუგდებიან. გავიხი რა ეს. ესე. 15 წელი გავიდა უკვე რა და ესე მას არ რუგდებიან. აი არ ვიცი რა, რას აპირებენ არ ვიცი. ეხლა წესით. დაიკიდე კაცო ეს იდეაში ეხლა ჩვენ ვემეორდებით სანდრო მამუკელაშვილს. ეგ განახებთ რამდენი ადამიანი. აქე წავიდა ჩვენგან და ყველანი ველოდებით და რაღაცა იქნება, ღმერთი არ გაგვწირავს. მეძებწო და წავიდა. ჩვენ აქედან არ დავიშლებით სანამ სანდროს არ ვნახავთ. არა არა არა. აი ესეთი გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული. დღე ერთი. დღე პირველი. სანდრო ქომაგებში დღე პირველი. მე მინდა ბურჯანაძე ულტრასებში და კი, ბაგაჯანზე არის. და ლონდარიძე ქომაგებში. აი გორი მოთხოვნა მაქვს. მაგარი ძალა იქნება მაშინ. კი. კაი ბურთის თამაში მაინც არის. ძალა მაინც აქვს. მე და ქავთარა ვართ ცოტა დაღლილები. აქეთ ბეგლარა. აქეთ გოგოები, აქეთ ჩვენები, კერე, ჩემი ბიძაშვილის ბიძაშვილი, ეს ადამიანი. მოდი აქ მოყევი ახლა მოდი. ჩვენები, სადღაც ხონხულაც არის. და ეს ვიდეო მთავრდება აქ. დაიდება? არ ვიცი, ეს ვიდეო დაიდება თუ არა? არა. არ დავდოს? 1000 გამომწერზე დაიდება. ამ 1121-ზე. მოდი რა ვქნათ, იცი, ამ ვიდეოში ერთიანად, ანუ ერთად გავაერთიანებ თურქეთის კადრებს, თურქეთის რო წავაგეთ, საფრანგეთს რო მოუგეთ, არ წავიგეთ, დავმარცხეთ. ხო, დავმარცხეთ და დღევანდელი თამაში. ერთ დიდ ვლოგად დავდებ. ყველაზე ძერც კი ეგ იქნება. ხო, ეგ ასეა. გაგირასხოდებ. წავედით შევხვდებით. ვიცი, არა ესე. შევხვდებით ესპანეთი თურქეთის თამაშზე. ესე. ო?.